ფილმი ნეტავი თეატრი არის ძალიან რთულად მოდიოდა მისი ფორმა, იმიტომ რომ კახი ძალიან კარგი მთხრობელი არის, ძალიან კარგი სპექტაკლი იყო ეს, ერთჯერადი სპექტაკლი, რომელიც მან გაითამაშა რუსთაველის რუსთაველის თეატრში და ეს იყო მთელი კავსაძეების გვარის შესახებ, ეს არის არაჩულები, უზარმაზარი გვარი, მომღერლების გვარი, ყველანი მუსიკოსები არიან კახის გარდა, ანუ კახის მამა, ბაბუა, ბიძები, ბიძაშვილები, ზანძო კავსაძეს კახის ბიძაშვილია და ის სპექტაკლი იყო გამაგნებად ემოციური და ის სპექტაკლი იყო ფაქტად ბოლო წვეთი, რამაც გადამაწყვეტინა ეს ფილმი გადამეღო, იმიტომ რომ უამრავი ფაქტი გავიგე, რაც არ ვიცოდი ჩვენ კახის შესახებ, მათ შორის ესეთი მამა რო ყავდა დათაშკა, რომელმაც აი ეს გააკეთა, ანუ რო გადარჩინა ამდენი ქართველი, იმიტომ კახის ეშინოდა ამ ინფორმაციას ხმამაღლა თქმა. Dan dan dara darida ran dan dara do ran dan dara darida ta wa თუმცა კახი როგორც მთხრობელი ნუ ყველა მიცის და მე განსაკუთრებით კარგად ვიცოდი, იმიტომ რომ აი ნატვისყიდან დაწყებული სულ ურთიერთობა მქონდა მასთან, იმიტომ მე ვიყავი ასისტენტი რეჟისორის, როცა კახი ჩამოდიოდა სიღნაღში ნატვისყიდზე იორამის როლის, ესე იგი, სათამაშოდ და ეს იყო ფეირვერკი მუდმივი, იმიტომ რომ ერთ მხარეს იდგა კახი და ყვებოდა თავის ისტორიას, მეორე მხარეს იდგა რამაზი და ყვებოდა თავის ისტორიას და ეს იყო რაღაცა ორი მონოსპექტაკლი ერთდროულად და სულ ფიქრობდი, რომ ეს რაღაცა არ უნდა დაიკარგოს და ნუ მერე იყო არაჩვილები გალერე, როცა კახი ყვებოდა აკაკი ხორავაზე, აკაკი ვასაძეზე, მე კახის გამიხვდი რა ძალა ქონდა თურმე ამათ როგორც არტისტებს, იმ და იმ ხმასაც აკეთებდა, იმ რაღაცა მზერასაც აი ისე აკეთებდა და მაშინ მახსოვს იამნანაც დროს იყო უკვე, რომ ვფიქრობდი, რომ ეს არ შეიძლება რომ დაეკარგოს, ეს არის ნამდვილი თეატრი, ეს არის არქივი საერთოდ, აი რასაც კახი აკეთებს და რო კახი უნდა გადაიღო როგორც მთხრობელი, თუმცა რა და როგორ არ ვიცი, იმასაც კი ფიქრობდი, აი კაკად ხორავას როგორც სცენებს ასე ვთქვათ, ან როგორც განასახებს, ეს იყო უკვე თემა, იმისთვის რომ გადაიღო ფილმი და მე აი გავიდა წლები, გავიდა და ფაქტობრივად ყველა ფილმში ყავს კახი გადაღებული და ნახე ეს სპექტაკლი და აი ამ სპექტაკლმა რაღაცა საოცარი შთაბეჭდილება დატოვა და ისეთი ინტიმური რაღაცები იყო ნათქვამი სცენიდან, ისეთი დიდი დელიკატურობით თუნდაც დედამისის შესახებ, როგორ ელოდა 40 წელი დათაშკაზე, 7 წელი ცხოვრა სულ მასთან ერთად და მე ასე გაზარდა ეს თავისი შვილები. Ну, არამშულები რაღაც სიყვარულის და ვაჟკაცობის და იუმორის ნაზავი იყო. და მე ვიყავი ახტაცებული სრულიად, როგორც აი რაღაცა პატარა ლეკვი და შევარდი და ვთქვი, ეს უნდა გადაიღო. და მე დადგა მომენტი, რომ უნდა მართლა გადაგვეყო და ნუ აღარ ვიცოდი რა უნდა გადაგვეყო და სპექტაკლი იყო ძალიან კარგი. თუმცა იყო სულეთ სხვა ფორმა, ეს იყო თითქმის სარიელი სცენა და ეპიზოდებს შორის გამოდიოდა გუნდი და მღეროდა სხვადასხვა სიმღერებს და კახიც მათთან ერთად. და ის იყო სულ ყოფილი იმ ფორმაში და ეხლა ჩვენ რაღაცა ახალი მე გაგვიკეთებინა და კახი არ არის ის ტიპი, რომელიც დაჭდება თქვა ტელევიზორის ან ციგნების თავების ფონზე და მოყვება თავის ისტორიას, ეს არ არის, არც შეიძლება კახის შესთავაზო და დაიწყეთ აი ფორმის ძიება და ეს იყო რაღაცა, ვიცოდი რომ რაღაცა სხვანაირი გარემო უნდა ყოფილიყო, უნდა ყოფილიყო ან თეატრი ან ასეთ პილოტი ფიქეთო თეატრში ხომ არ იყოს, მაგრამ და თან კახი როგორც კინო და თეატრის არტისტი რაღაცა აქვს უცნაური პირობითობის უნარი აქვს კახის, როდესაც ყვება მოკეთ უცებ გადავწყვეტოთ, რომ უნდა გვენახა ყველა ქარხანა, რომელიც არის საქართველოში. და მე მახსოვს, ესე იგი, ნუ საოცრება იყო, როგორ დაავიარეთ, როგორც აი ძიმე მრეწველობის მინისტრმა ყველა ქარხანა, ყველა მუშაობდა სხვადასხვა ამაგა ძალიან განმაცუფრა. და მე აღმოვაჩინეთ ესეთი ძალიან საინტერესო სივრცე, ეს იყო ვაგონშემკეთებელი ქარხანა, სადაც მუშაობდა თუმე სტალინი და კიროვი ახალგაზრდობაში და ეს არის ყველაზე ხანდაზმული ქარხანა, ანუ ძველი ქარხანა, ესე იგი, საქართველოში. და განმაცვიფა ამ საოცრებმა, კაცრმა, ზუსტმა, გეომეტრიულმა ფორმებმა და თუმცა ამასაც თავისი უდიდესი სილამაზე აქვს და ერთდროულად ეს იყო აი დიდებულება და ძალაუფლება და რაღაცა დიდი ტოტალიტარული სახელმწიფო თითქოს ეს ქარხანა და ამავე დროს ეს ყველაფერი იყო ჩამოგლეჯილი, ჩამოფხრეწილი, დაძველებული, რაღაცა ერთდროულად იყო, თითქოს ეს მართლა საბჭოთა კავშირის სიმბოლო იყო, ძალიან ძლევამოსილი სივრცე და სულეთ მოულელი და გაპარტახებული ერთდროულად. და მახსოვს, რომ როცა ეს ძალიან კარგი მხატვარი მყავს, ზურა მიქელაძე,
და გიორგი ბერიძე ოპერატორი ერთად დავდიოდით და მე მახსოვს ჩვენ ვერ ხვდებოდით რა გვინდოდა, მაგრამ რაღაცა აქ გვინდოდა ინტუიტივად, სრულად გაუაზრებელი იყო ეს და ბოლოს რო ვთქვით აი ქარხანა ისე კარგად ჩამოაყალიბა გიორგიმ. ეს არის ადამიანის და დიდი მონსტრის აი რაღაცა დაპირისპირება და მართლაც ესე გამომიდა ეს პატარა ადამიანი პერსონაჟი თუ გმირი, რომელიც სრულად გასრესილია ამ ქარხანას, მე და მაინც ის იმარჯვებს. და აი რაღაცა ეს აღმოჩნდა ეს ქარხანა ჩვენთვის ის სივრცე, რომელიც შემოგვთავაზა უკვე შემდეგი ჩვენი ასე ვთქვათ მორალური ფანტაზიები რა უნდა გავუკეთებინა. ხაც მადლიერი ვარ ზურა მიქელაძის, რომელმაც აი ესე წარმოაჩინეს ქარხანა, იმ დროს არის როგორც ერთი ტოტალიტარული რეჟიმის სიმბოლო, ანუ საბჭოთა კავშირის, ასევე ნაცისტური გერმანიის. იქაც აი ესე ძლებს ადამიანს ეს უზარმაზარი, ასე ვთქვათ, მონსტრი არა სახელმწიფოსი. და კახი ამ თავისი რაღაც ემოციურობით, ტრაგიზმით, რომელიც მე არ ვიცოდი მასშტაბ, თუმცა ძალიან ტრაგიკული არტისტი, ანუ დიდი ტრაგიკული როლების შესრულებაც შეუძლია. კომიზმით, გროტესკით, კლოუნადით, მასხარაობით რაღაცა უცებ ძალიან შედგა ყველაფერ ამაში. ძალიან რთული იყო მასთან მისი დარწმუნება ამაში, შეიძლება 1 საათი უყურო მას იმ დროს, ამუნდა ეს ბებერი კაცი ვისაში ჭირდება ჩემი ამდენი ლაპარაკი და მე მეუბნები თქვენ ხართ დენირო, აი დენირო რომ მოყვეს და ეს ხო ძალიან საინტერესოა და რაღაცნაირად ესე ვათვინიერებდი და ნუ ბოლოს შედგა ეს ჩვენი ასე ვთქვათ ტანდები. გადავიღეთ 10 დღეში და ძალიან მადლიერი ვარ მისი დღემდე, იმიტომ რომ ეს იყო მართლა ეს ფეირვერკი. ჩვენ დილის 7 საათიდან უკვე ქარხანაში ვიყავით და საღამოს 7 საათამდე მუშაობდით და ფაქტობრივად ეს არჩდებოდა ეს ადამიანი სკამზე, სულ ფეხზე იდგა და სულ იყო მოქმედებაში. და ეს თავისი ენერგიით, მე მგონი, მთელ იმ ქარხანას მუხტავდა და ამუშავებდა და იმათვისაც ეს რაღაცა დიდი დღესასწაული იყო. ასევე აი ესე შედგა ეს ფილმი. პირველი აზრი, როცა გავიგეთ დათეშკას ისტორიას, ხო ეს ხო ქართული შემგერა, რატო ამის შესახებ არავინ არაფერს არ ლაპარაკობს, იმიტომ რომ იქ ხოჭოს ებრაელებს გადაარჩინა, იმან ქართველები, მოლდაველები, ვინც ყველა ვინც ცხოვრობდა საქართველოში, ნუ საქართველო ხო ძალიან პოლიფონიური ქვეყანა ასე ევროპნებების მხრივ და ყველა ვინც საქართველოს ცხოვრობდა გადარჩენილი იყო კახის მიერ და კახის მამის მიერ. ასე ეს ნამდვილად შინდლერი იყო. ჩვენ ვერ ვაფასებთ ჩვენ გმირებს. იცით რა, ძალიან კარგად იყო ყველაფერი აწყობილი, აი ესე მე ვერ ვიტყვი რომ რაღაცას შეცვლა უნდა, რაღაცას უნდა გაძლიერება და დიდი ნაკადის შემოტანა. მე ვფიქრობ რომ გასაძლიერებელი არის აი ასე ვთქვათ, განათლების მხრივ გადამზადება, პროდიუსერების მომზადება, იმიტომ რომ დღევანდელი ფილმწარმოება წარმოუდგენელია პროდიუსერინგის ძლიერი ინსტიტუტის გარეშე, რაც ძალიან გვაკლიანტო ჩვენ მომდივართ. მაინც ჩვენ მენტალიტეტი საბჭოთა კავშირიდან, სადაც პროდიუსერი იყო სახელმწიფო, დისტრიბუტორი იყო სახელმწიფო, დამკვეთი იყო სახელმწიფო. ეხლა ჩვენ ვართ სრულიად სხვა რეალობაში. და აი ევროპაში კინოინდუსტრიის ინტეგრაცია სწორედ ამას ნიშნავს, რომ პროდიუსერი უნდა გაძლიერდეს, რომელიც არის პასუხისმგებელი ფილმზე. და თუ ჩვენ გვინდა, რომ რაღაცნაირად აი შევიდეთ ევროპულ კინოსივრცეში, აუცილებლად ეს მხარე უნდა გავაძლიეროთ და რეჟისორებმაც უნდა ისწავლონ ისე ფილმის წარმოებას. მე გულისხმობ ფილმ წარმოებას და არა მენტალობას ან ეროვნულობას, ეს სულაც სხვადასხვა მხარე არის ფილმ წარმოების. და ჩვენ უნდა მივეჩოთ ისე ფილმების გაკეთებას, ანუ როდესაც ეს არის ძალიან დაჩქარებულ ტემპებში, როდესაც შენ გიწევს პიჩინგი, ანუ ფილმის წარდგენა 100, 200, 300 დისტრიბუტორის და პროდიუსერის წინაშე და შენ უნდა დაამტკიცო შენი იდეის აუცილებლობა, როდესაც შენ ისინი უნდა მონოსხო შენი იდეით, ძალიან რთული არის, მაგრამ უნდა გავაკეთოთ. მე არ ვიცი რას ნიშნავს ეროვნული კინო, მე მგონი ყველა თანამედროვე
ფილმი, რომელიც ასახავს ჩვენს პრობლემას, ტკივილს, რეალობას, წარსულს, მომავალს, არის ეროვნული და თუ ის ნიჭერად არის გადაღებული, ის ათმაკად ეროვნული არის. ასე რომ თემებს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. და იცით რა არის, ჩვენ ცოტა კლიშეებში მოვეწყვეთ. ჩვენ მაინც მოვდივართ საბჭოთა კავშირიდან და გვახსოვს ქართული კინო, რომელიც მაშინ იყო. ის იყო სხვა ქვეყანა, სხვა რეალობა და ჩვენ სხვა რამის თავი გვქონდა. ეხლა ჩვენ ძალიან მძიმე პერიოდი გამვლეთ და არ გვინდა ამის გახსენება. თორე ფაქტიურად ეს ახალგაზრდა ადამიანები, რომლებიც აღიზარდნენ ამ 20 წლეულ წყვდიათში, კოლაფსში, აფხაზეთის ომი, სამოქალაქო ომი, სრული სიბნელე, შემდეგ ახალი რეჟიმი, რომელიც უცებ რაღაც თქოს ახალი ნახტომი გააკეთა და შემდეგ ისევ აღმოშვით უსასტიკეს რეალობის წინაშე. ეს ხო ილექება ჩვენ სულში და ჩვენ ვეღარ ვაკეთებთ იმ ქართულ ფილმებს, რომელიც არის ფილოსოფიური, ირონიული, მშვენე. აღარ არის ეს დრო. სხვა რაღაცა უნდა ითქვას და ეს ახალგაზრდები ამას რა მომენ, ეს არაჩვეულებრივი არის, ეს ნამოითქვას. და ჩვენ კიდე გონია რომ ისევ ის კინო გვინდა. აღარ არის ის, ის დრო წავიდა. ჩვენ არ გვინდა შევხედოთ რეალობას. ამიტომ ეხლა ეს უნდა ითქვას. მე დადგება სხვა და სხვა რამე ითქვება.